მოგესალმებით, მეორე არხის ეთერშია თავისუფალი ტრიბუნა, მე გიორგი უძილაური ვარ. ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია ბატონი ვახტანგ ხმალაძე, რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ბოლო სამი დღეა აქტუალურია და ერთ-ერთი მთავარი თემაა საქართველოში. ეს არის მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებებზე კანონში ხელისუფლების მიერ შეტანილი ცვლილებები, რომლებმაც გამოიწვია ვნებათა ღელვა და რეაქციები ამას მოყვა არამარტო საქართველოში, არამარტო პოლიტიკური პარტიებიდან, არამარტო ექსპერტული ჯგუფებიდან, არამედ განცხადება გააკეთა შეერთებული შტატების საელჩომაც. მინდა განსაკუთრებით გამომახვილო ყურადღება კანონზე და გთხოვოთ ყურადღება ამ კანონთან დაკავშირებით გამომდინარე იქიდან, რომ კანონი ფაქტიურად ეხება ყველა მოქალაქეს და მათ უფლებებს. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ. გამარჯობა. გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე და თუ შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ძირითადად რას ემსახურებოდა ეს ცვლილებები, რატომ მოხდა ახალი წლის მიჯნაზე ამ ცვლილებების შეტანა და რა მიზანს ემსახურებოდა ხელისუფლების მხრიდან ამ ცვლილებების შეტანა კანონში. მე მგონი ჩვენი საზოგადოებისთვის აბსოლუტურად ნათელია რატომ განხორციელდა ეს ცვლილებები. ეს ცვლილებები მოყვა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, საქართველოს პოლიტიკურ სცენაზე ბიძინა ივანიშვილის გამოჩენას. მანამდე ხელისუფლებას მთლიანად მონოპოლიზებული ჰქონდა როგორც ფინანსური რესურსები და ამაზე მეტყველებს ყველა ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ვიღოთ ბოლო საპარლამენტო საპრეზიდენტო არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ეს 2008-2010 წლებისა და უფრო ადრინდელიც კიდევ, ამ ხნის განმავლობაში გადახედვა იმ საჯარო მონაცემებისა, რომლებიც ოფიციალურად არის თქვა სხვადასხვა საიტზე განთავსებული და ყველა შეუძლია ნახვა. თქვა როგორი იყო საარჩევნო ფონდი ნაციონალური მოძრაობისა და როგორი იყო დანარჩენი პარტიების საარჩევნო ფონდები. სულ უბრალო შედარებითაც ჩანს, რომ მრავალჯერ აღემატებოდა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდი ყველა სხვა პარტიის საარჩევნო ფონდებს ერთად გაერთიანებულს. თქვათ, თუ სხვადასხვა არჩევნებისას ამა თუ იმ სუბიექტს ჰქონდა მილიონამდე ლარის ოდენობის საარჩევნო ფონდი, იყო ასეთი შემთხვევაც, ყველა დანარჩენს ჰქონდა ბევრად ნაკლები და ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდი სადღაც 14-დან 20 მილიონამდე მერყეობდა. ასეთივე იყო, თქვათ, შემოწირულობების სტრუქტურას თუ შევხედავთ, იურიდიული პირები პრაქტიკულად არანაირი შეწირულობას არ აკეთებდნენ არცერთი პარტიის ფონდში გარდა ნაციონალური მოძრაობისა და ნაციონალური მოძრაობის ფონდში კი შეწირულობები უხვად და მრავალთა მიერ კეთდებოდა. ამ სიაში, შემწირველთა სიაში, განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ მსხვილი კომპანიები და ის კომპანიები, რომლებიც გამარჯვებულები იყვნენ სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ სხვადასხვა ტენდერებში. ასეთი კომპანიები იყო უხვად ამ სიაში. ახლა ის, რომ სხვა პარტიებს არავინ არ სწირავდა თანხას არც ერთი იურიდიული პირი, ვფიქრობ, შეუძლებელი იქნება იმის თქმა, რომ თურმე ყველა იურიდიულ პირს მხოლოდ ერთი პარტია, მართველი პარტია მოსწონს. თუ მართველი პარტია სხვა იყო მანამდე, ნუ ის სხვა მართველი პარტია მოსწონდა, ეხლა შეიცვალა, ეხლა ეს მართველი პარტია მოსწონს. ამის ახსნა საკმაოდ მარტივია. ის, ვინც ან უღარს ამბობდა ნაციონალური მოძრაობის ფონდში თანხის შეწირვაზე, ან და გაბედავდა და სხვა შეწირავდა თანხას, მას მაშინვე ატყდებოდა თავს სხვადასხვა სახის შემოწმება. ეს საგადასახადო სამსახურის შემოწმება, ფინანსური პოლიციის შესვლა და მთელი რიგი პრობლემები, რომლებიც თქვათ ექმნებოდათ ხოლმე პიროვნულ პრობლემებამდე დასულიც კი. ხო, და ასევე რატომ ვასკვნე იმას, რომ ეს დაკავშირებული არის ივანიშვილის გამოჩენასთან? ამაზე მიუთითებს რამდენიმე რა. ერთი, თვითონ ამ კანონში წერია, რომ აი ამ შეწირულობათა მიზნებისთვის და ის, რასაც არეგულირებს ეს კანონი, ამ მიზნებისთვის წელიწადი აითვლება 1 ნოემბრიდან და მთავრდება მომავალი წლის 1 ნოემბერს. გავიხსენოთ, როდის გააკეთა პირველი განცხადება ბიძინა ივანიშვილმა? ოქტომბერში. ოქტომბრის დასაწყისში. ოქტომბრის დასაწყისში.
რატომღაც არც ერთი კანონით არანაირი მოვლენის მიმართ, არაფრის მიმართ არ არის დადგენილი წლის შუალედად, თქვათ, რომელიმე თვის პირველი რიცხვი და რომელიმე თვის პირველი რიცხვი. და პირველი შემთხვევაა, როცა გაჩნდა ასეთი ჩარაცე, ნოემბრიდან პირველ ნოემბრამდე. რატომ? მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნები როდის უნდა გაიმართოს? ოქტომბერში. ოქტომბერში. ნოემბერში ეს უკვე დასრულებული იქნება. აღებული არის ამიტომ აქედან პირველი ნოემბერი, რომ ნოემბრამდე იყოს ეს, თუმცა აქაც თვით ყველაფერი ვერ გაითვალისწინეს და სახელმწიფო რომ აფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს, ის განაცხადები უკვე ნოემბერში შედის. ეს უკვე იმ წელიწადში ვეღარ ჯდება. ნოემბერში შედიოდა განაცხადები, იმიტომ რომ 1 იანვრიდან განხორციელებული იყო დაფინანსება კალენდარული წლის განმავლობაში. ეს ისევე დარჩა როგორც იყო უცვლელად. Ну ეს ვთქვათ ტექნიკური ხარვესია. Магас надо давать. Ай ხა ზოგადად ხარვესია ხალხსაც ეს. კი ბატონო, აუცილებლად ვიტყვი ამას და ერთ რამეზე მინდა მივუთითო კიდევ, თვითონ როცა განხილვა მიდიოდა ამ კანონ პროექტისა, ხა მე მქონდა კანონ პროექტის პირვანდელი ვერსია, პირველად რაც დაიწერა და რაც პარლამენტში იქნა წარდგენილი და შემდგომ ლამის ყოველდღიურად და ზოგჯერ დღეში რამდენიმეჯერ იცვლებოდა მუხლების ფორმულირებები და იცვლებოდა იმის მიხედვით თუ რა როგორ შეეძლოთ გვერდი აევლოთ იმ შეზღუდებისთვის, რასაც თქვათ მანამდე შემოღებული ნორმებით აწესებდნენ, იპოვნიდნენ კიდევ თქვათ გვერდისავლის რამის საშუალებას, ეხლა ცდილობდნენ ეს საშუალებაც დაეხშოთ. მე ამას თავი დავალებოთ. შევხედოთ ზოგადი თვალსაზრისით ამ კანონს. პოლიტიკური უფლება და პოლიტიკური თავისუფლებები ადამიანის ერთ-ერთი ძირითადი უფლებაა. ისევე როგორც სიცოცხლის უფლება, ისევე როგორც საკუთრების უფლება, ასევე გამოხატვის უფლება და პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობის უფლება. ამ კანონით კვეთრად იზღუდება ეს უფლება. და რითი რა აი რა იზღუდება კერძოდ და რა ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და იმ საერთაშორისო კონვენციებს რომლებთანაც მიერთებულია საქართველოს და შესაბამისად ნაკისრი აქვს იმ კონვენციების შესრულების ვალდებულება. მე უფრო მეტსაც ვიტყვი. ჩვენს კონსტიტუციაში წერია, რომ საერთაშორისო ხელშეკრულებას, რომელთანაც შეერთებულია საქართველო, აქვს უპირატესი იურიდიული ძალა საქართველოს კანონმდებლობის მიმართ. და როდესაც კანონში იწერება რაღაც ნორმა, რომელიც ეწინააღმდეგება საერთაშორისო კონვენციის ნორმას, ამ დროს მოქმედებს იურიდიულად, სამართლებრივად კონვენციის ნორმა და არა კანონის ნორმა. ეხლა რა წინააღმდეგობებია? ჩვენ თითოეულ ჩვენს მოქალაქეს აქვს უფლება შექმნას პოლიტიკური პარტია, გახდეს პოლიტიკური პარტიის წევრი, მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, მონაწილეობა მიიღოს პოლიტიკური პარტიის საქმიანობაში. და საქმიანობა, ნებისმიერი საქმიანობა, არის დაკავშირებული გარკვეულ ხარჯებთან. განსაკუთრებით პოლიტიკური საქმიანობა, მოგეხსენებათ, და განსაკუთრებით არჩევნების დროს. აქ სჭირდებათ ადამიანებს მოძრაობა, გადაადგილება, სააგიტაციო მასალის ბეჭდვა, კომუნიკაციის ტელეფონი, თქვათ, ინტერნეტი, სჭირდებათ რეკლამის განთავსება და ყველაზე ეფექტიანი რეკლამა მოგეხსენებათ არის სატელევიზიო რეკლამა ჩვენთან. და რომელიც ძალიან ძვირი ღირს და განსაკუთრებით ძვირი ღირს ეს რეკლამა საარჩევნო პერიოდში. საარჩევნო პერიოდში ეროვნული მაუწყებლებში, თქვათ რუსთავი ორში, იმედში, საარჩევნო რეკლამა ღირდა 10-ჯერ, 14-ჯერ უფრო ძვირი, ვიდრე კომერციული რეკლამა. და კომერციული რეკლამის ფასი ამ დროს, აი ახლა თუ ავიღებთ, თქვათ 6-დან ღამის 12 საათამდე პერიოდში, საუკეთესო მოუწყებლობის პერიოდში დღეს თქვათ რუსთავი 2-ზე ღირს სადღაც საშუალოდ $4000 ერთი წუთი. ამაზე 10-ჯერ ძვირი რამდენი გამოდის ერთი წუთი? $40000, რომელიც 60000 ლარზე მეტია. და ამის ყიდვის საშუალება რომ გქონდეთ, ამ დროის ყიდვის საშუალება, თქვენ უნდა გქონდეთ სათანადო ფინანსური რესურსი. როგორ გროვდება ეს რესურსები მთელ მსოფლიოში? ეს რესურსები ძირითადად გროვდება შეწირულობების მეშვეობით. დღემდე, აი დღეს ღამის 12 საათამდე, შეწირულობის გაკეთების უფლება პარტიისთვის, როგორც ჩვეულებრივ არასაარჩევნო წელს, ასევე არჩევნების დროს, აქვთ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, საქართველოს იურიდიულ პირებს და საქართველოს მოქალაქეებს. დღეს ღამის 12 საათის შემდეგ ეს შეწირულობის უფლება ერთმევად
იურიდიულ პირებს. ახლა ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, დიდი რესურსის მქონენი არიან სწორედ იურიდიული პირები, სხვადასხვა საწარმოები. Და რაც შეეხება ფიზიკურ პირებს, ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყნებში ფიზიკურ პირებსაც აქვთ შესაძლებლობა გააკეთონ შეწირულობები, ხოლო ისეთ ეკონომიკურ მდგომარეობაში ყოფ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, სადაც მოსახლეობის 90%-ზე მეტი სიღარიბის ზღარს ქვემოთაა, მათ რა შეწირულობის გაკეთება შეეძლებათ, თუნდაც დიდი სურვილი ჰქონდეთ ამისა. Ანუ მკვეთრად შეიზღუდა პარტიების დაფინანსების წყაროები. და თუ დარღვევით მოხდა დაფინანსების მიღება, კანონის დარღვევით, მაშინ სამსევით ბუნებრივია, რომ ამ დროს სრული სიმძლავრი და სრული სიმკაცრი ამოქმედდება, ასე ვთქვათ, კანონის მანქანა, სახელმწიფო მანქანა, ვის მიმართ ოღონდ? ამოქმედება ოპოზიციური პარტიების მიმართ. და მე ძალიან ეჭვმეპარება, ძალიან რბილად ვიტყვი, რომ ეს მექანიზმი მანქანა ამოქმედდეს მართველი პარტიის მიმართ, ნაციონალური მოძრაობის მიმართ. ეხა საკუთარ შულს ხომ არ დაშჭიან? და ამაზე მეტყველებს, მე არ ვიცი, არ შემიმოწმებია, მაგრამ მე მომისმინე ასეთი განცხადება ტელევიზიით, ბატონი გიორგი ცაგარეიშვილისა, რომელმაც თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ მიღებული შემოწირულობების ნუსხაში შემომწირველებს შორის აღნიშნული არის ოფშორული კომპანიები. ეს დღეს მოქმედი კანონის დარღვევაც არის. ოფშორული კომპანიას არის სხვა სახელმწიფოს იურიდიული პირი. და სხვა სახელმწიფოს იურიდიულ პირებს აქამდეც არ ჰქონდათ შეწირულობის გაკეთების უფლება. ესე იგი, ეს პირდაპირი დარღვევა არის კანონისა, თუ ეს მართლაც ასეა. თქვენ საუბრობთ იმ სიაზე, რომელიც გამოაქვეყნა თვითონ ნაციონალურმა მოძრაობამ, რომელიც დაიდო. არა. ის რომელიც არ გამოაქვეყნა. ის რომელიც ადრე იყო, როგორც ჩანს, ეს სია, მე გადავავლე თვალი ამ სიას, იგი საქართველოს იურიდიული პირებია. ხოლოდ მითითებული და მე ვიტყოდი სასაცილოდ მცირე თანხაა იქ აღნიშნული. დაახლოებით 1,000,000 ლარი არის 2011 ამ არასაარჩევნო წრის განმავლობაში. თუმცა ეს თანხა სრულებით არ გამოჩდება სასაცილო, თუ ვნახავთ რა შემოწირულობები მიიღეს სხვა პარტიებმა 2011 წლის განმავლობაში. გარდა იმ შემოწირულობებისა, რომლებიც საზოგადოებისთვის ცნობილმა 4 პარტიამ მიიღო, ამ სხვადასხვა იურიდიული პირებისაგან, რომლებიც დაკავშირებული არიან ივანიშვილთან, მანამდე თქვენ სხვადასხვა პარტიის ანგარიშებზე ნახავთ, დარწმუნებული ვარ, ნულს ან ნულთან ძალიან ახლო მდებარე რიცხვს. ამდენად, აი ასეთი შეზღუდვა პირდაპირ უკავშირდება ჩვენი, თითოეული ჩვენი თანამოქალაქის პოლიტიკური თავისუფლების შეზღუდვას და პოლიტიკური ნების თავისუფლად გამოხატვის შესაძლებლობას. და აქ გაცილებით უფრო მეტი შეზღუდვები არის კიდევ დაწესებული. იმიტომ რომ აქ არამარტო პარტიებს და დაფინანსებას აი ამის თქმა მინდა. ფიზიკურ პირებს ეხება. დიახ. თქვენ გეხებათ. კარგით, მე პარტიის წევრი ვარ. თქვენ პარტიის წევრი ხომ არ ბრძანდებით? მაგრამ მე მაგალითად სიმპათიებით ვარ განწყობილი თქვენ. აი თქვენ თუ ხმამაღლა გამოხატავთ თქვენს პოლიტიკურ მიზნებს და ამოცანებს, ну მაგალითად მე მიშა არ მომწოს და მე მინდა რომ მიშა წავიდეს. ეს ფაქტიურად უკვე ამ კანონის ეს უკვე არის თქვენი პოლიტიკური ბიზნეს გამოხატვა. თქვენ უკვე შეიზღუდებით თქვათ იმით რომ რამდენი შეგიძლიათ განახორციელოთ თქვათ შეწირულობა, შეგიძლიათ თუ არა იმოქმედოთ ამა თუ იმ პარტიის სასარგებლოდ. ხელისუფლება მიიღებს უფლებას ამოწმოს და კონტროლოს თქვენი ანგარიშები. მე ვალდებულება მაქვს, რომ კონტროლის პალატისთვის შევავსოთ და გადასცეთ პირადი ნომერი და ასე შემდეგ. ეს ფსიქოლოგიური ტერორის ერთ-ერთი რასაკვირველია, რასაკვირველია. გარდა ამისა, აი ახლა მე პარტიის წევრი ვარ. მე ვუშაობ სადღაც, ხო? სადაც მე ვუშაობ, იქ არის თანამშრომლებიც, ვისთანაც მე მაქვს საქმიანი ურთიერთობა. ეს ორგანიზაცია არის აპოლიტიკური ორგანიზაცია. იმ თანამშრომლებს შორის ალბათ არიან სხვადასხვა პარტიის მომხრეები. მაგრამ ისინი, მათთან მე მაქვს საქმიანი ურთიერთობა. და რადგან მე გაცხადებული მაქვს ჩემი პოლიტიკური მიზანი, ის იმ ყველა ადამიანზე ვრცელდება ის შეზღუდვები, რომლებიც დადგენილია პოლიტიკური პარტიისთვის. ის ვალდებულებები, რომ მან ანგარიშები უნდა წარადგინოს. არა მარტო მათ ოჯახის წევრებზეც ვრცელდება. დიახ, დიახ, ოჯახის წევრებზეც, ყველა დაკავშირებულ პირზე და ის სახელმწიფოს უჩნდება უფლება აკონტროლოს მათი ანგარიშები.
ანუ ჩაიხედოს მის ცხოვრებაში. სადღა ასე დროს კონსტიტუციით ადგენილი ადამიანის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. აქვს ადგილი ტოტალური კონტროლის. ბატონო? აქვს ადგილი ტოტალური კონტროლის ცდილობა სამ. დასაკვირველია. სად არის ამ დროს კონსტიტუციით აღიარებული აბსოლუტური უფლება ადამიანისა აზრის თავისუფლებაზე და გამოხატვის თავისუფლებაზე. გამოხატვის თავისუფლება, თუ კი გამოხატვის შედეგად ის ექცევა ხელისუფლების კონტროლქვეშ, უკვე აღარ არის თავისუფლება. ეს უკვე არის შეზღუდვა. თუ იმის გამო თქვენ რა სიტყვით ან მე რა სიტყვით, არამხოლოდ ჩვენზე წესდება კონტროლი, არამედ კონტროლი წესდება ყველა იმ ადამიანზე, ვისთანაც რაღაც შეხებაში ვართ. ჩვენი ოჯახის წევრებს, მეზობლებს და თქვენ რა ოჯახებს არ იცნობთ, სადაც ვთქვათ, ოჯახის წევრთა ნაწილი ერთ პარტიას უჭერს ხარს და ნაწილი მეორე პარტიას უჭერს ხარს. მე ვიცნობ ასეთ ოჯახებს. მიუხედავად ამისა, ყველა მათზე ვრცელდება ეს კონტროლი. ანუ აქ ჩვენ სხვა არაფერთან გვაქვს საქმე გარდა ხელისუფლების მხრიდან ტოტალურ კონტროლთან. და ტოტალური კონტროლი ეს არის ტოტალური სახელმწიფოსთვის დამახასიათებელი. მაგრამ ბატონო ვახტანგ, აი თქვენ არ გიჩნდებათ ესეთი გრძნობა, რომ იმ გარემოში, რომელიც გარშემოა სოფლიოში, იმ სიტუაციაში, რომელიც არსებობს, იმ გაცხადებულ ორიენტირებიდან გამომდინარე, ზედმეტად არ დამაჯერებელია, რომ არადა ეს დოკუმენტები, რომ ხელისუფლება ამგვარ მეთოდებზე გადადის. რამდენად შეიძლება ეს აიხსნას, რომ ეს ადამიანებმა მიიღეს გარკვეული რაციონალური საფუძვლის ნიადაგზე? როგორ შეიძლება მომხდარიყო, რომ ფაქტურად ღიად დაფიქსირებულია ტოტალური კონტროლის გაცხადება ამ კანონით და ეს კანონი 21 საუკუნეში ქვეყანაში, რომელიც არის პრეტენდენტი, შევიდეს სურვილს გამოთქვა, შევიდეს ევროკავშირში, სადაც უამრავი მოთხოვნები არის დაყენებული, ესეთი კანონი იქნება. რატომ არ იყო, რატომ როგორ უნდა ავხსნათ, რომ არ შეეშინდათ თუნდაც დასავლეთის რეაქციის? ეცეთ რა არის, როდესაც ადამიანს რაღაც ისე შინია, ამ დროს მან შეიძლება, მას შეიძლება დაავიწყდეს და მან შეიძლება ყურადღება არ მიაქციოს სხვა შიშს. სხვა რამიდან წამოსულ. ერთ ვაშიშმა მეორე შიში. ერთ ვაშიშმა მეორე შიში, ასე ვთქვათ, გადაფაროს. აქ შიში საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულების მიმართ ხელისუფლებაში არის. და მე ამის მაგალითსაც მოგიყვანთ, ვთქვათ, აი უშუალოდ ამასთან დაკავშირებულს. არის შიში იმის მიმართ, რომ არ იქნება შეფასებული ხელისუფლების მოქმედებები არადემოკრატიულად, რომ ეს შიში იმის მიმართ, რომ იტყვიან, რომ აი რეგრესია, რომ დისკრიმინაციულია. მე შეგახსენოთ ვენეციის კომისიის ერთ-ერთ რეკომენდაციას, რომელიც ზეც მიუთითებს ვენეციის კომისია. ის პირდაპირ წერს, რომ საქართველოს საარჩევნო კოდექსი დადგენილი შეზღუდვა, რომელიც მოქმედ კოდექსშიც არის და ახალშიც. და შეზღუდვა ასეთია: უცხო სახელმწიფოს მოქალაქეებსა და მოქალაქეობის არქონე პირებს ეგრძანებათ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა. აი ამაზე ვენეციის კომისია პირდაპირ მიუთითებს, რომ ეს ნორმა ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის ამადა მუხლებს, ორ მუხლს მიუთითებენ, საქართველოს ამ დროს მიერთებული ამ კონვენციასთან. და ამდენად ეს შეზღუდვა უნდა იქნეს ამოღებული. აი ესე უწერია თავ სიტყვებიდან. უნდა იქნეს ამოღებული. ეს რეკომენდაციაზე გაცილებით მეტია. ეს პირდაპირ მოთხოვნა არის. მიუხედავად ამისა, საქართველოს ხელისუფლება ეს მოთხოვნა არ ამოიღო. ეს არ შეასრულა ეს მოთხოვნა. და არ ამოიღო ეს შეზღუდვა. რატომ? იმიტომ რომ ის სულ ხედავს თავის თვალწინ. საქართველოს არამოქალაქე ივანიშვილს, რომელსაც ძალიან ეშინი. აი შეზღუდვები რაც აქ არის ამ ახალი ცვლილებებით რაც არის შემოღებული. ასევე მიუთითებს იმაზე, რომ ამის უფრო მეტად ეშინიათ. ანუ ივანიშვილის და მის გარშემო შეკრული თუ მომავალში ვინც გაჩნდებიან კიდევ ამ პოლიტიკური ძალებისა, ვიდრე ევროპის ან თქვა საერთაშორისო რეაქციისა, თქვა ამაზე. და აი ახლა არ შემიძლია ერთი ნორმა არ გავიხსენო აქედან, რომელიც სასაცილო იქნებოდა სატირალი რომ არიყოს. გუშინ მესამე მოსმენისას რაც მიიღეს ის ტექსტი, რომელსაც კენჭი ეყარა, იქ დამსწრეები არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იყვნენ და მათ შემდგომ გაავრცელეს ის ტექსტი, რასაც გუშინ კენჭი ეყარა. იქ ეწერა ასეთი რამე: გახსოვთ კობახაბაზის წინადადება, უკუ ძალა მიეცესო კანონის იმ ნორმასო, რომელიც იურიდიული პირებისაგან შეწირულობის მიღებას კრძალავს.
Ну ак пирдапир ღია ტექსტი ჩანდა. Ის რომ აქ საუბარი იყო იმ რამდენიმე იურიდიული პირის მიერ რესპუბლიკური პარტიისთვის, თავისუფალი დემოკრატიისთვის, კონსერვატორების და ხალხის პარტიისთვის გაკეთებული შეწირულობები. Და რომ კანონის ამოქმედებიდან და იქ ეწერა აი მესამე მოსმენით მიღებულ ტექსტში, რომ ამ კანონის, ანუ ცვლილებები რომ მიიღეს ამ კანონის, ამა და ამუხლით დადგენილი ნორმა ვრცელდება, ასე ვთქვათ, უფრო ადრე შესრულებულ მოქმედებებზე. Ну, ეს პირდაპირ ლახავდა, პირდაპირ არღვევდა კონსტიტუციის ორ მუხლს, მინდა გითხრათ. ერთი ეს არის ისეთი ნორმისთვის უკუძალის მიცემის აკრძალვა, რომელიც ამძიმებს მდგომარეობას ან ამძიმებს პასუხისგებლობას, ან აწესებს ახალ პასუხისგებლობას. და ასევე ეს ეწინააღმდეგება კონსტიტუციის იმ მუხლს, სადაც საუბარი არის თავისუფლების საკუთრების ხელშეუხებლობაზე. საქმე ის არის, რომ როგორც კი მე თქვენ გაჩუქეთ რაღაც ფული, ამის მერე ეს ფული უკვე არის თქვენი საკუთრება. და ამ დროს სახელმწიფო ამბობს, რომ თუ თქვენ ჩემგან მიიღეთ ფული, ეს ფული თქვენი არ არის. ეს ფული თქვენ ან მე უნდა დამიბრუნოთ, და თუ არ დამიბრუნოთ, მაშინ მე წავიღებო სახელმწიფომ თქვა. ეს პირდაპირ შეზღუდვა არის საკუთრების უფლებისა. როგორც ჩანს, არ ვიცი ვინ უკარნახათ, არ ვიცი იყო თუ არ ამაზე რაიმე თქვათ გარედან რაიმე რეაქცია. ყოველ შემთხვევაში იმ კანონში, რომელიც გამოქვეყნდა და საკანონმდებლო მაცნეს საიტზე დევს, იმ კანონში ეს ნორმა გაქრა. უკუძალა აღარ არის. ერთი დღის განმავლობაში მოხდა ეს, ხო? ეს მოხდა შეიძლება ერთი საათის განმავლობაში. ხელმოწერილი კანონი საიტზე მითითებული, რომ ხელმოწერილი პრეზიდენტმა გუშინვე მოაწერა ხელი ამ კანონს. ალბათ ვერავინ დამისახელებს პრეცედენტს საქართველოში, როდესაც პარლამენტის მიერ რომელიღაც დღეს მიღებული კანონს იმავე დღეს მოაწერა ხელი პრეზიდენტმა. იმიტომ რომ სანამ პრეზიდენტთან წავა კანონი, კიდევ მთელი რიგი პროცედურებია ჩასატარებელი. მე ასეთი პრეცედენტი უბრალოდ არ მახსოვს. ისე იგი პრეზიდენტმა გუშინვე მოაწერა ხელი და 29 რიცხვში, ანუ დღეს, ეს კანონი უკვე გამოქვეყნდა. აი ეს გამოქვეყნებაც არ მომხდარა, ეს ოპერატიულად რო ყოფილიყო გამოქვეყნება. გამოქვეყნება ყოფილა ხოლმე. რომ პრეზიდენტის ხელმოწერისთანავე გამოქვეყნებულა ხოლმე. ასეთ შემთხვევები ყოფილა, იშვიათად, მაგრამ ყოფილა. ხელმოწერა არ ყოფილა. და გამოქვეყნდა დღესვე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ რასაც მოაწერა პრეზიდენტმა ხელი, ის იყო სხვა კანონი. მე ამას არ ვამბობ, არ ვიცი მე პრეზიდენტმა რას მოაწერა ხელი. მე ვიცი ერთი რამ, რომ რასაც პარლამენტმა კენჭი უყარა, გამოქვეყნებული არის არა ის, არამედ გამოქვეყნებულია სხვა. და ცვლილება რა არის, იცით? ფორმალურად ამოღებული არის 200. ამ არის ამოღებული. სადაც ეწერა ამ კანონის ამა და ამ მუხლის დარღვევით მიღებული შემოწირულობა, იქ ახლა წერია კანონის დარღვევით მიღებული შემოწირულობა. ესე იგი რაღაცამ შეაჩერა. რაც ნიშნავს იმას, რომ აი რა დროსაც კანონი რაღაც ნორმა მოქმედებდა, თუ იმ ნორმის მიხედვით იყო გაკეთებული შეწირულობა, მას ვერ შეეხებიან. და ამ კანონის რომ ეწერა, ამაში გულისხმობდა აი ცვლილებები რომ მიიღეს ამ კანონის დარღვევით, ანუ უკუძალა ეძლევა. კარგით, ამასაც თავი დავანებოთ. აქ ისეთი უცნაური ნორმები არის ჩაწერილი, ასე ერთ ნორმაზე არ შემიძლია არ მიუთითო, იმიტომ რომ როგორ უნდა გაითვალისწინოს ვინმე დაარღვია რამე თუ არა, ჩემთვის გაუგებარია. მაგალითად წერია ასეთი რამ, რომ თუ სხვადასხვა პირთა, ბატონო, სანამ ამაზე ვისაუბრებდით, მაყურებელია და თუ შეიძლება მოусმინოთ მაყურებელს და შემდგომში გავაგრძელოთ. დიდი ხანია გულო და მოგესალმებით. ბატონო ვახტანგი, ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. რასაც თქვენ ახლა საუბრობთ, ბატონო ვახტანგი, ეს უნდა გამოხატო ხალხის გამოხატულებაც უნდა იყოს, ხალხის აზროვნება არა ჩანს ახლა. ამიტომ თქვენ როგორც მე მესმის, თქვენ საერთოდ წინააღმდეგი ხართ ქუჩის მშვიდობიანი არჩევისა. ეს დასაშვებია, რომ ხალხმა არ გამოხატოს თავისი, თუნდაც ქუჩიდელი კანონის საუბარზე. ხალხმა ხომ უნდა თქვას ახლა ეს არ როგორია, არის მოსწონს, არ მოსწონს? თუ არა ხალხი ცება მიღმა, ყველაფერი პროცესების მიღმა რჩება და ერთ-ერთი და მეორე ქუჩის აქტივის წინააღმდეგი იყო თქვენ არ გამოიხსნებათ კომუნისტები. ქუჩის აქტივების წინააღმდეგია ეს ხელისუფლება თავად. და ქუჩის აქტივის და საერთოდ ხმაური წინააღმდეგი იყო თვითონ პარპარეცკი. ამიტომ როგორია თქვენი აზრი? მადლობთ.
გავიკეთე. ზოგი რამ ვერ გავიკე, რაც ჩვენ მაყურებელმა თქვა, გამქუჩის აქციებთან დაკავშირებით, მე შემიძლია ვთქვა, არამხოლოდ ჩემი საკუთარი პოზიცია, არამედ ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიის პოზიციაც შემიძლია ვთქვა, რომ არის ასეთი. ჩვენ ვართ წინააღმდეგი ხელისუფლების შეცვლისა ქუჩის აქციების მეშვეობით. ჩვენ ვართ მომხრე ხელისუფლების შეცვლისა არჩევნებს. დაუბრუნდით ამ საკითხს და დავამატებდით. თქო ხოლმე რა შეიძლება ზოგადად ქუჩის აქციების მეშვეობით გამოხატვას? გნებავთ რაღაცის მხარდაჭერის, გნებავთ პროტესტის. ამის წინააღმდეგი არც ვართ, არც ყოფილვართ და სავსებით შესაძლებელია და სავსებით დასაშვებია საზოგადოების დამოკიდებულების გამოხატვა ამა თუ იმ პრობლემის მიმართ, სწორედაც ქუჩის აქციების მეშვეობით. და ეხა იმას მინდა დაუბრუნდეს. იცით როგორი ნორმა არის, რომ თუ სხვადასხვა პირები შემოსავალს იღებენ ერთი და იმავე წყაროდან, ეს ხარო შეიძლება იყოს რა, მაგალითად უმაღლესი სასწავლებელი, ანუ უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლები, ეს ხარო შეიძლება იყოს ერთი და იგივე წყარო, მაგალითად ბანკის აქციონერები. ბანკი ხომ იღებს მოგებას და მე დივიდენდები ხომ უნაწილდებათ აქციონერებს? ეს შეიძლება იყოს, იყვნენ ესენი და ეს ადამიანები შეიძლება ერთი მეორეს არც იცნობდნენ. განსაკუთრებით მსხვილი ბანკები რომ ავიღოთ, მათ შეიძლება ყავდეთ მრავალი აქციონერი. ახლა თქვენ რომ აიღოთ ესეთი კომპანია, როგორიც არის მაგალითად Google, მას ყავს 100,000-ობით აქციონერი. აი ხა რა ხდება, რომ თურმე თუ ადამიანები იღებენ ერთი და იმავე წყაროდან შემოსავალს, მათ მიერ პარტიისთვის გაკეთებული შემოწირულობის რაოდენობა ჯამურად 60,000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს წელიწადში. ახლა მითხარით, მე ერთ-ერთმა ასეთმა აქციონერმა, ან თქვათ უნივერსიტეტის თანამშრომელმა, საიდან უნდა ვიცოდე მეორე თანამშრომელმა შესწირა თუ არა, რამდენი შესწირა თუ არა, ან პარტიამ როგორ უნდა გაიგოს, რომ ვიღაცა თქვათ, ვიღაც პეტრე პეტრიაშვილი, რომელმაც მას ბანკის მეშვეობით რაღაც შეწირულობა გაუკეთა და მეორე გივი გივიშვილი. თუ ზედმეტი აღმოჩნდა რა. გეთხოთ, გეთყვით ამას. ხო შეიძლება ტერმა ჩაგირიცხოთ, მაგალითად ზედმეტი ქახადა თქვენი ამბავი ფაქტურად. ანუ პარტია ხო ვერ გაიგებს, მას ხო მარ ეცოდინება რომ ამ ორი პირის შემოსავლის წყარო ერთი და იგივეა. და თუ ეს მოხდა და თუ 60,000-ზე მეტი აღმოჩნდა, პარტია გამოვა რომ პარტია დაარღვევს კანონს და პარტია აღმოჩნდება უდანაშაულო დამნაშავე. მას არ ეცოდინება რომ უნებურად დაირღვა კანონი, ის ამას ვერ გააკონტროლებს, სამაგიეროდ მაკონტროლებელ ორგანოს ამის გამოვლენა შეეძლება. იმიტომ რომ მაკონტროლებელ ორგანოს ეცოდინება ამ შემწირველის სახელი, გვარი, მისამართი, პირადი ნომერი. რომელთაც ვახტანგ, ეს ხო აბსურდამდე მიდის. მე დასაკვირველი აბსურდია. როგორც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტს დამავალონ, რომ მომცენ თანხა, რომ მე შევიტანო, მაგალითად არის 50,000-ამდე მისული, მე 15,000 გადმოგირიცხავთ როგორც მოქალაქე და თქვენი საქმე ფაქტიურად გადადის და გადადის რაზე, იცით? აქ წერია რომ ამით ეს არის პარტიის ლიკვიდაციის საფუძველი. და გამოდის რომ ფაქტიურად ყველა პარტიის ლიკვიდაცია შეიძლება ეს თვითონ ნაციონალურ მოძრაობაში შეიძლება ეს გააკეთოს. რასაკვირველია, თუმცა აქვე გეტყვით რომ პარტიის ლიკვიდაციის საფუძვლად აი ამის ჩაწერა კანონში. ეს არის ანტიკონსტიტუციური მოქმედება. რადგან პარტიის ლიკვიდაციის საფუძველი საკუთრივ კონსტიტუციით არის განსაზღვრული. კონსტიტუციაში წერია რა ეკრძალება პარტიას. და აი თუ ის დაირღვა, მაშინ შეიძლება პარტიის აკრძალვა. ხო, ნებისმიერი სხვა რა, უკვე ნებისმიერი სხვა საფუძველი უკვე არაკონსტიტუციურია. ხო, რამდენიმე მომენტი ჩამოთვალეთ, რის გამო შეიძლება ეს კანონი ჩაითვალოს ანტიკონსტიტუციურ. ხო, ნუ მთლიანობაში ეს კანონი ჩემი აზრით საერთოდ ანტიკონსტიტუციურია, მაგრამ რამდენიმე ძალიან ნათელი ნიშანია იმისა, თუ რომ მთელი რიგი მუხლები რატომ შეიძლება ჩაითვალოს ანტიკონსტიტუციურად. ეს როგორც მოგახსენეთ არის საკუთრების უფლების შეზღუდვა, ეს არის პირადი ცხოვრების პირაცხოვრების ჩაურევლობის შეზღუდვა, ეს არის უკუძალის მიცემა, თქვათ, დამამძიმებელი გარემოებების, თუმცა ეს თურმე ამოუღია. და მე თუ ამოღება ეს კიდევ ერთი კრიმინალი, ეს უკვე კრიმინალია, შეიძლება თავმოყრა. აქ სხვა დარღვევებიც არის. მეორე მოსმენის შემდეგ, მესამე მოსმენისას ამ კანონში შევიდა რამდენიმე დამატებითი ნორმა. რაც მესამე მოსმენს რაც კანონით აკრძალულია. მესამე მოსმენისას შეიძლება მხოლოდ წერტილ მძიმის და რედაქციული სწორება შეიძლება და შინაარსობრივი არ შეიძლება. ესეც დაირღვა. მაგრამ მაგასაც ვეხა კონსტიტუციის დარღვევებზე ვლაპარაკობ.
დაირღვა ადამიანის უფლება ეწეოდეს პოლიტიკურ საქმიანობას და მისი თავისუფლება პოლიტიკური საქმიანობისა. დარღვეული არის გამოხატვის თავისუფლების ნორმა. ანუ მთელი თაიგული გვაქვს ანტიკონსტიტუციური მოქმედებებისა. რაზე მიუთითებს ეს? ეს მიუთითებს იმაზე, რომ იმ შიშმა, რომელიც ხელისუფლებაში გაჩნდა, ნაჩქარევად გააკეთა. მას ის აიძულა წასულიყო ესეთ ანტიკონსტიტუციურ მოქმედებებზე. რისთვის? იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება. რისთვის უნდა ხელისუფლების შენარჩუნება? ეს კითხვაც დავსვათ. და მალევე უპასუხოთ ამ კითხვას, იმიტომ რომ ჩვენი დრო ფაქტიურად იწურება. დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის. ბატონო ვახტანგ, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ გავაგზელებთ საუბარს კლავ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელთან, ბატონ ზურაბ მარაქველიძესთან, და ისევ ამავე თემაზე ჩავეძიებით კონკრეტულ მუხლებს, კონკრეტულ საფრთხეებს, რომელიც მოქალაქეებთან არის, ასე რომ დარჩით ჩვენთან, ჩვენ რამდენიმე წუთში კლავ დაბრუნდებით ეთერში.